ერთი ისტორიას გავიხსენებ. კი ბატონო. მოდის თეატრში და იგი დღეს ამოხდა. მოგიყვეთ. ხო, მაგრამ აიცოდა ეს აი. ამთარია და ხო, მე ვიჯო სახლიდან სიმო გეიგე და დავქოქე მანქანაში ზიარ და ვათ, ხო, ხა სიმია მანქანა გეიგე და. ჩემი შვილი რა ნარი ტიპია, იცი? ისე გავა ერთი კვირა. ხმას არ გაქცემ სახშიო რა. ამდა გელაპარაკება არაფერსო საერთოდ. და დავინახე რომ გოგლიკო გამოვიდაო სახლიდანო და ფეხი დოუღვა დაღმართო და მაგალაში ზივარ ახა გეიგე და დოუ სიგნალე პიპი გამომხედა და სად მიდიხარ რომ მე მეუბნებიო ხელითო მანიშნაო უნივერსიტეტშიო მეუბნები მოდიო დაჯექიო და მე წაგიყვა როგორ ხმას არიგებს ხო ხელითო ან ჟესტებით საუბრობთო რა ის გარეთ და მე მანქანაში მოვიდაო დაჯდაო ეხლა დავქოქეო დავეშვიო დაღმართზეო აბანო თუბანშიო გამო დავკრუგეო ამოვედი ლესელიძეზე გადავკვეთე რუსთაველი ჩუმათაო ბიჭო ხმას არცებს გაუჩერე უნივერსიტეტზე გესმის და გადავიდა მანქანა მომიჯახულა კარებიდან წევიდა გაუბრაზდი ბიჭო დოუ სიგნალი პიპი მოდი აგერო მე უთხარ მოვიო ჩამოწიეო შუშაო ბიჭო мама შენი თუ არ გამარჯობა მაინც მითხარი და თუ ტაქსის ძღორი ვარ ორი ლარი მაინც დამიტო ეს შენი და ხარ ეს ახო მიდი რაღაცის თქმა გინდა და თან გავიდეთ მერე ბოლოს თურმე ძალიან ცუდად იყო ბოლოს მაგრამ იუმორი მაინც არ დაკარგა საოცრება იყო და გოგა და ლევანჩომ ამოიყვანა ხელის დახმარებით თურმე კიბეებზე და მეგობრებიც იყვნენ თავისი შვილის მეგობრები და სახლში ამოვიდა სავარძელში დაჯდა და გახედა ბიჭებს ასე და თქვენს ქორწილში იძირას ვიზა და წამიერი პაუზა ყოფილა და ვერაფერსაც ვერ ვიზა გაუმარჯოს ბატონ ტრისტანს აუ ერთს ვიტყვი რა კიდე რა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ახალი გამოსულიაო ის სიყვარული ყოველს უნდა რა ძალიან პოპულარული ვარ გესმის და მიიგებენ რომ ამ ცოლებს უცოლოდ ვარო რა და მამიდა ჩემაო მითხრა ერთიო კარგი გოგო უნდა გაგირიგო ტრისტანო და ნახალოგაში გეიშალოს უფრო გესმის ამიყარა მამიდა ჩემა მივედი ახლა და გამევიდაო ე გოგოო რა ვისაც მიიგებენო და არ მომხდა მაინც და მაინც გულზეო რა ეხა მე რო გოგო არ მემეწონება და არ შემეფერება ხო წარმოგიდგენია როგორი იყო გავიყვანო მამიდა ჩემი გვერდითო და ვის მიიგებო გალო ამას მიიგებო სამაგიეროთო ტრისტანო ბუნება აქვსო კარგიო, კარგი ბუნების გოგო. ხოლო მომის ბუნება ახალდაბაში რომ აქვე ისე უნდა რა თქმა მაგის ბუნება რა. ხოდა ის ის ბუნებაზე იკუშას იმას რო უსვა კიდე მოიყვანეო ცოლიო, შენ არ გითხრა? ცოლიო ხო ხოდა ერთ გოგოზე მითხრა. გიჯო რომ დაჩერჩეთო ბუცელოთ. მოკიდი იმ გოგოს ხილი და წეიყვალე სახში ერთ გოგოს კონკრეტულ გოგოზე მითხრა რა და მე უთხარი ბატონო ტრისტან პატარა ჩემზე მე უთხარ როგორ პატარა რა შეჩემა მოშახარსა თუ არ გინდა გასულა მოშახარსა თუ არ გინდა